დახლობით 1 საათისწინ ქუთაისის საქალაქო სასამართლომ ქართული ოცნების აქტივისტები გირაოს საფუძველზე დარბაზიდანვე გაათავისუფლა. გოპა ჯაბუას და ნინო ყურუას ამომრჩევლობის მოსყიდვაედებოდათ ბრალად საქმე ეხება კოალიციის მიერ დარიგებულ ბუკლეტებს, სადაც მოქალაქეები საკუთარ ოცნებებს წერენ. პარალელურად ქართული ოცნების აქტივისტებს კვლავ იბარებენ პოლიციაში, თუმცა დღეს ქუთაისის მეოთხე განყოფილებაში დასაჭითხად დაბარებული აქტივისტები პოლიციის შენობიდან ისე გამოუშვეს, რომ არ დაუკითხავთ. ბოლო ინფორმაციით ჩვენი ქუთაისის კორესპონდენტი მირიან გორგოძე. Мириан, გამარჯობა. როგორია ბოლო ინფორმაცია, მირიან? მოგესალმებით, სოფო. ესე იგი, უკვე მესამე დღეა ქუთაისის სამართლოს მეოთხე განყოფილებაში ქართული ოცნების აქტივისტების დაკითხვის პროცესი მიმდინარეობს. გუშინდელი ჩართობის შედეგად მაყურებლისთვის უკვე ცნობილია, რომ გუშინ დაკითხვაზე დაბარებული იყო ქართული ოცნების 8 აქტივისტი. თუმცა იმის გამო, რომ თითოეული ადამიანის დაკითხვის პროცესი საკმაოდ ხანგრძლივად მიმდინარეობდა, დღის ბოლომდე სულ 6 ადამიანი დაკითხვა შედგა და მათგან ორს, კობა ჯაბუას და ნინო ყურუას, წაუყენეს ბრალი. მათ ბრალი წაუყენეს სისხლის სამართლის 164 პრიმა მუხლით და ბრალი ედებათ ამომრჩევლების მოსყიდვაში წინა საარჩევნოთ. ამ ორი ადამიანის, კობა ჯაბუას და ნინო ყურუას, სასამართლო პროცესი ქუთაისის საქალაქო სასამართლოში დღეს დილით გაიმართა. 11 საათზე დაიწყო პროცესი და დაახლოებით საათნახევარი 2 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. მოსამართლე, როგორც ჩვენთვის ცნობილია, რომელიც პროცესს უძღვებოდა, იყო დავით ახალბედაშვილი და საბოლოოდ კობა ჯაბუას და ნინო ყურუას აყვეთი ღონისძიების სახით გირაოს გადახდა შეეფარდათ. ამ ორმა ადამიანმა 3000 ლარი 10 დღის განმავლობაში უნდა გადაიხადონ. აქვე აღსანიშნავია ისიც, რომ ძიების პროცესი დასრულებული ჯერჯერობით არ არის, მოკლება მიმდინარეობს საქმეზე და შესაბამისად მომდევნო სასამართლო პროცესები დანიშნული არის 17 ივლისისთვის. რაც შეეხება იმ ორ ადამიანს, რომელთა დაკითხვა გუშინ ვერ მოესწრო და ქუთაისის სამართლოს მეოთხე განყოფილებაში დღეს იყვნენ შესაბამისად დაკითხვისთვის დაბარებულნი, ესენი არიან გელა გოშაძე და კოტი ასათიანი. ჩვენ გავესაუბრეთ ამ ადამიანების ადვოკატს და აღმოჩნდა, რომ ოდესაც გელა გოშაძე და კოტი ასათიანი ქუთაისის სამართლოს მეოთხე განყოფილებაში მივიდნენ, სამართალდამცავებმა მათ განუცხადეს, რომ მათთან უკვე აღარანაირი შეკითხვა აღარ ჰქონდათ და შესაბამისად ეს ადამიანები უკან გამოუშვეს. აი ამ წუთისთვის ეს სიტუაციაა, სოფო. დიდი მადლობა, ეს იყო მირიან გორგოძე, ჩვენი კორესპონდენტი ქუთაისიდან. სარკაშვილის ხელისუფლება ახალგაზრდა თაობას უპირისპირდება. ასეთი განცხადება გააკეთეს ქართული ოცნების ლიდერებმა, რომლებიც ქუთაისის საქალაქო სასამართლოში პროცესს ესწრებოდნენ. კოალიციის ლიდერების განმარტებით ისინი ყველაფერს გააკეთებენ, რათა ქართული ოცნების მხარდამჭერები ხელისუფლების მხრიდან განხორციელებული ტერორიზმის მსხვერპლნი არ აღმოჩნდნენ. ელემენტარული წესი და თვით საბჭო კანონმდებლობა.